მოგე საავლებით. ერთ-ერთი თემა, რომელიც ახახან გახდა ცნობილი, ეს ეხება კერძო ოკუპირებულ ტერიტორიას აფხაზეთს, სადაც შემოაქვს სავიზო რეჟიმი, ეგრეთ წოდებული სავიზო რეჟიმი იმ ქვეყნებისთვის, რომლებმაც არ აღიარეს აფხაზეთის დამოუკიდებლობა. რას ნიშნავს ეს პროცესი და ამაზე შეიძლება ქართული ანდაზა გამოვიყენო და ვთქვა, კუმ ფეხი გამოყო, მეც ნახირ ნახირავ. სავიზო რეჟიმი შემოაქვს რა, კარებს უმტრევენ და ვინმე მიდის არაღიარებულ ტერიტორიაზე თუ რა, ვანუატუს და ნიკარაგუას და გარდა რუსეთისა და ნაწილობრივ თურქული ბიზნესი. დამთავრდა, იქ არავინ არ ჩადის, რეალურად თუ ვიტყვით, ამიტომ ვისთვის იღებენ სავიზო რეჟიმს, არ ვიცი. უბრალოდ ეს არის კიდევ ერთი იმიტაცია იმის, რომ ეს არის სახელმწიფო, თვითონ სახელმწიფო სტრუქტურები აქვს, თვითონ საზღვარი აქვს, თვითონ რაღაცის კონტროლი უნდათ, ამიტომ ამას ვერანაირად ვერ აღვიქვა სერიოზულად. ეს არის მორიგი ფარსი არაღიარებულ ტერიტორიაზე, რომელიც ადრე თუ გვიან, რაც ადრე თუ გვიან უნდა დასრულდეს. თუ კი ჩვენი ხელისუფლება გადადგავს სწორნაბიჯებს და დაიწყეს ამ პრობლემის მოგვარებისთვის რაიმეს კეთებას, რაც ჯერ არ შეინიშნება სამწუხაროდ, მაგრამ ეს სხვა თემა არის. ერთი შედეგი შეიძლება იყოს და უკვე არის საზოგადოებრივი აზრის მობილიზება, რომ ხელისუფლება არის ჩაბღაუჭებული იმ ცრუ სიმბოლოებს და ცრუ დაპირებებს, რომელსაც ვერ ასრულებს, და მეორე არის ის, რომ აი ძალზედ საწყენია, გულსატკენია, ეს არის საზოგადოების უპატივცემულობა, როდესაც ადამიანები, მე ქართულ ოცნებას გულისხმობ, რომლებიც სულ რამდენიმე წლის წინ შვიდ ბრუნვაში უარყოფით კონტექსში ატრიალებდნენ ნაციონალების მიერ მიღებულ საარჩევნო კოდექსს და ამბობდნენ, რომ პირველი, რასაც ჩვენ გავაკეთებთ, ეს არის ამ საარჩევნო კოდექსის სერიოზულად გადახედვა და თვისობრივად შეცვლა, თითი-თითზე არ დაადეს, იმიტომ რომ მათ უკვე ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აწყობთ ასეთი საარჩევნო კოდექსი, რომელიც უხანგრძლივებთ მათ ხელისუფლებაში ყოფნას. ეს არის ამაზრზელი პოლიტიკურად და ჩვენი საზოგადოება თუ უფრო პრინციპული, ჩვენ ყველანი უფრო პრინციპული და მკაცრნი გავხდებით, უფრო მეტად შეიძლება მათი მხილება და შეიძლება რაიმეზე მაინც დავაყოლიოთ. მაგრამ და მეორე სასაცილო არის ის, ამბობენ, რომ პრინციპში ოპოზიციის მოთხოვნა, სხვა შემთხვევაში ეს ჩვენი ინიციატივა იყო, ჯერ კიდევ 2 წლის წინ ამბობდით ამას, ვერ შეიქმნა ინტერფრაქციული ჯგუფი და სხვადასხვა. პრინციპში ისინი ამბობენ, ოპოზიციის მოთხოვნა მართალია, მაგრამ 2020 წლიდან რატომ ვერ პასუხობენ? იმიტომ რომ კიდევ უნდათ 2016 წლის არჩევნებში დრო გაწელონ, გაათრიონ თავიანთი თავი და 4 წლის მერე რა შემდეგ რა მოხდება, უკვე სხვა საკითხია. და ჩვენ თავიდანვე ვიტყვით, რომ განსაკუთრებული ილუზიები, რომ რაიმე შეცვლი არ არის, და მთავარი აქ არის პროპორციული და მაჟორიტარული სისტემების განხილვა, სისტემების ცვლილების განხილვა, კონკრეტულად მაჟორიტარული სისტემის გაუქმება, რომელზეც თვითონ ისინი საოცრად მოწადინებული იყვნენ ოპოზიციაში ყოფნის დროს, მაგრამ ამას არ ხვდებიან, იმიტომ რომ იციან, რომ რეიტინგი დავარდნილი აქვს და პროპორციულად პარტიული სიები თუ ვერ აიღეს ის პროცენტები, რაც საჭიროა, მაჟორიტარებით როგორმე ამას მოახერხებენ. და საერთოდ მე აქ მეორე ძალიან მანკიერ ტენდენციაზე მინდა ვისაუბრო, ეს მარტო საქართველოსთვის არ არის ყოფილი საბჭოთა ქვეყნის სივრცის სახელმწიფოების საარჩევნო სისტემისთვის დამახასიათებელია და სიტუაციისთვის და ფსიქოლოგიისთვის, რომ მიმართავ ბიზნესმენებს, გამაგებინეთ რა თუ თქვენ ხართ მართლაც ბიზნესმენები და ძირითადად მაჟორიტარები დღეს არიან მილიონერები, ქართული ოცნები და ხო, რად გინდათ პარლამენტში მისვლა თუ თქვენ მოქმედი ბიზნესმენები ხართ? უბრალოდ იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი უნდობლობა სახელმწიფოსადმი, უნდობლობა კანონისადმი და დეპუტატობა არის მათთვის იმუნიტეტი, რომ მათ ბიზნეს ვერავინ ვერ შეეხოს. ეს არის და ეს, და ასეთი დეპუტატები რომ ხვდებიან, ვითომ დეპუტატები რომ ხვდებიან სქელი ჯიბეებით,
parlamentul bunăbrivia este ni irda gubebuli schedar, de marto pultan media roca khelisupleba avalebs amatuim kanos dauchiros khare tu ar dauchiros. Amitom sirtskhvilia biznesmeni viqo კონდეს ასეთი შემოსავლები, თქვა, როგორც აქვს დღეს ქართულ ოცნებაში მოკალათებული, ისე როგორც ნაციონალების დროს იყო და კიდევ უფრო ადრე მეწარმეებს, ბიზნესმენებს და დეპუტატობა გინდოდეს, ეს არის პროფანაცია შენი თავისაც, შენი საქმიანობისაც. ბატონ დიბარ, რომ ნაციონალების თემაზე საუბრობთ, თქვენს პოლიტიკურ გუნდს, დემოკრატიულ მოძრაობას, ბუნებრივია აქვს არჩევნები გადაწყვეტილი საპირეო არჩევნებში, ეს იქნება დამოუკიდებლად გამოსვლა, თუ ფიქრობთ გარკვეულ ძალთა კოალიციის შემადგენლობას და გარცელდა კიდე ძალზე. Diaz Martas Zaneb Garcelda, informația ce-a fost Gasakuri, cu RT Pirone, copilul premier-ministru Zguari, da sa helebuli, cu RT politicul Zalis, Patriota Alianții, da sa helebuli, da sa scoată politica și da arcele bis, droz, gansa putrebi, da da națile bebi, coaliție bis, aerto fronti, da sa memorandume bus, gaforme ba, bloke bi, hdeba, e sa da, amoritul iar pe riarari, pe principi și perspectiva și magram, ceeni politicul Zala, democratul lui Mozraoba, am etapze, am tutas, aris, damu ki deblat, rogut, cine arceu nepsi, apilez, damu ki deblat, arceu nepsi, monacele, vas mi fie bazda, es holodam, holod, vara udebia, aruci medii, aruci schuebis, rog, titkos, vigasevi, ciotan, apileben, gaertia, nebas, aerti prontit, gazos, ase, araris, șemizlia, vitratu, am tutistus, am tutistus, rasat geulevit, esia, sulebe, vișele, ba mohades, magram, am etapze, araferi, aligegem, bada, martale, vitrat, psihologii urat, mai zda mai z, piradat me, armii dizguli rom, cansa cu trebuit, tu, failani ca averti, am debit, absolut urat. Realuri opoziția, ara satelite opoziționale, bine, le-am zis, scuiți, scuze, ascu avem scals, șeileba, ari o sudi, magram, es ar hipotet, hipoteturi, holot, realura, ce era, feri, am asta dacă aș fi vitale. Aramgonia, aramgonia, Hokideu că obnevit, oriata soțit listus, imitom mundat gada domn, ratom glas, țina sa guli mixunos, mai smua herhe pe kait anon, iserovesc, trenic anoni, mihodat timp sa ora sormocia ta ze medie, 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 adamiani alțar skills, veric neba gada, albat. Da, majoritarul sistema ise vise dar ceva, robot grevandel heli supleba sunda. Ce sa zlevelia, didi albat, obit, magram. Aram goniarom, isini im procentit gaviden, da gamorit schulia. Practicul ad mat ara ar trading. Ehla, tu iza la veme, da ministre bi ceait scape bi, ar rogor stau da sus ministri ijra, da titonitului da hmeps, amaz tauza hel sa igebe, bala feria musalon ne magra, amaz ce nu vreau da arda ușot. Arts ce ni arts a zogadoeba, da arts sa erta șuris o organizație bi. Upro ikneba, armide exit pa knino biti vihmaro, cereli parlamenti, magra, upro meti subiecti ikneba, armut genili, ratkma unda ce cartuli oțineba, ohont, ucăci amene, tvane, scoheda, trascădeba, ragața procentit naționalului mozraoba, vin mie kedleba naționalul mozraoba, este partia za gulismo, culoarul, mola paraka, bebe, bebe, mi dismagran, gerar, dava sa helepamas, da, patriota aliasi, da, este ore, ore, samo cituli, politicul, sa zugadoe, bruit, zalac, etie, albat, etsneba, rogorme, parlament și mohudes, magram, nahot, rogor, ikneba, es. Ikše sa zlebeli, ali magalitat, ali se sedi gada na zlebebi, da skeme bi zlebe bilo, modi čujem salke gavidet, magram, ik, ehlarom gavertijandet, ik neba, sazog imdena tapili spire buli vartrom, sazog adoje vistus ga ugebar ik neba, a mi to mohdet parlamenči, eseti kuluaruli sa obrebi midi sam parte epšoris, da mere erdit frakcijet gavertijandet, ik vola perija musalubne. Amis Natalie da dastureba, batoni deputate, zgogi topazis, cușinți de eleganță, hadeba, nu pierda pe Helida, dotavisi coaliții, dans artgenil ministru, dana șauci. Nu, e sare scandal, seriosul politicul scandal, e sare sahe, ineclecticul gundis, romelta,
რომელშიც მონაწილე პოლიტიკური ძალები და პიროვნებები თვისობრივად განსხვავებულები არიან ერთმანეთისაგან ყველანაირად. Da, Romara, ერთი პიროვნება, da, უძახოთ ამას ოფიციალური თუ არაფორმალური მართველი, ბატონ ივანიშვილის გულისხმობდა, Romara, მისი ფინანსური რესურსები, ისინი საერთოდ ჯერ პარლამენტში ვერ მოხვდებოდა, საერთოდ ერთად ვერ იქნებოდნენ, ვერასოდეს, მაგრამ დაპირისპირება რომ სახეზე ეს ფაქტია. Იქნება ცვლილებები, არა, ცვლილებები გადაწყვეტილი აქვთ მათ, ისე როგორც მინისტრთა კაბინეტის პრემიერ-მინისტრის ცვლილებების დროს ხუთი მინისტრის შეცვლა უნდოდათ, მაგრამ იმდენი დაპირისპირება მოყვა შიგნით, ჯერ პორტფელების გადანაწილებაზე, ეხლა პოლიტიკური რომელიღაცა გუნდის გაშვებაზე და სხვისის ჩანაცვლებაზე, რომ ჯერ ამისთვის კიდევ არ არის ამზად და მერე ჩვენი წყაროებით ვიცით, რომ სურვილი აქვთ, მაგრამ დრო ვერ შეურჩევია, ძალიან ადრე ხომ არ არის. აპირებენ და ხმე ნაკლებად ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს ჩვენ როგორც ოპოზიციურ ძალას ქართული ოცნება რას გააკეთებს მათ თავისი გზა აქვთ მაგრამ უბრალოდ საუბრობ და დროს კარგავთ მათზე იმიტომ რომ ჯერჯერობით ისინი არიან ხელისუფლებაში და სახელმწიფო ინტერესები გვალაპარაკებს ამ კუთხით მაგრამ ცვლილებები იქნება და აპირებენ ოღონდ დრო ვერ შეურჩევიათ როდის და თან როგორ რა დაძაბულობა შეიძლება მოყოს ყოველივე ამას კი ბატონო, ამ თემაზე მე გუშინ საუბრობდი, საკმაოდ ცლად ეხლა დროს არ წავართმევ საზოგადოებას, რომ ვილაპარაკო ეს რა სამსახურია, როგორ არის მისი ყოველწლიური ანგარიში. უბრალოდ მე ხაზი გავუსვი და კიდევ გავუსვა ხაზს, რომ იქ რაღაცა განსაკუთრებული არ ქმნა საქართველოს შესახებ. ეს არის ყოველწლიური ანგარიში ამერიკის ეროვნული დაზვერვის სამსახურის, რომელიც მოიცავს 16 სადაზვერო დეპარტამენტს, სააგენტოს ამერიკის შეერთებული შტატებისას, ცენტრალურ სადაზვერო სამმართველოს ჩათვლით და ყოველ წელს ის აკეთებს სპეციალურ მოხსენებას სენატში, სხვა შორის ასევე მერე განიხილება მათი ბიუჯეტი და სხვადასხვა, იმ რეალურ მდგომარეობასთან დაკავშირებით, რაც არის მსოფლიოში პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სამხედრო თვალსაზრისით, ეს არის მსოფლიო საფრთხეები, ეს არის პოტენციური რისკები, ეს არის ზოგადი ტენდენციები, ეს არის შეერთებული შტატების საგარეო ვექტორები, ეს არის ხედვები და ამის შეფასებები სპეცსამსახურებიდან მიღებული, ამ 16 სადაზვერო სამსახურიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე და იქ საქართველოსზე იყო ნათქვამი და იმ რუსეთის ჭრილში, რომ შესაძლებელია გააძლიერა რა რუსეთმა პროპაგანდა, ცოტა სასაცილოა ეს იმ ფონზე, რაც მეორე მხრიდან ხდება, რომ საქართველოს შეიცვალოს თავისი ვექტორი. ეს არ არის სწორე, უბრალოდ ეჭვი გამოთქვა, მაგრამ ამავე დროს ვთქვა, რომ საქართველოში არ იგეგმება რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები და ამის დასტური არის შეერთებული შტატების მოადგილის, ელჩის მოადგილის ბატონ ნიკოლოს ბერლინერის იმავე დღეს გაკეთებული კომენტარი, ციტირებას მოახდენ ასეთი, რომ არანაირ ეჭვს არ იწვევს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტერესები. ამიტომ ის ერთი ფრაზა, რაც იქ იყო ნათქვამი, უკვე ხედვა იყო პერსპექტივაში, მეტი არაფერი. მაგრამ ჩვენთან ხო იცით, ყველაფერი გადატრიალებულად უნდა ნახონ და გამოვარდნენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები და რაც აწყობდათ ისე ლაპარაკობდნენ. საერთოდ ეს არის ძალიან ცუდი, რომ რეალობას არის მოწყვეტილი ჩვენი ხელისუფლება და მხოლოდ აწყობთ ის მოისმინონ რაც უნდათ, მაგრამ ანალიტიკა, ანალიზი, პერსპექტივა არ აინტერესებს. არც ამის სამწუხაროდ ბევრს ყველას არ არც ბაგაჟი აქვს და არც სურვილი აქვს და ამ კონტექსტში იყო ნათქვამი და ისე საერთოდ თუ გამონახავენ დროს თავიანთ კაბინეტებში დასხდნენ და გაანალიზონ წლევანდელი ანგარიში კლეპერის და შარშანდელი გამოსვლა ასევე სენატში, ასევე ერთი წლის შეჯამებით. იგივეა დაახლოებით, ოღონდ საფრთხეები არის გაზრდილი ახლო აღმოსავლეთის კუთხით. საქართველოსთან დაკავშირებით აბსოლუტურად იგივეა. თუმცა ბატონო, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო გადაწყვეტილება 2 მილიარდი დოლარის გამოყოფის შესახებ საქართველოს და მოლდავაში. მოლდავაში, უკრაინაში. უკრაინაში, საჩვენებს და მოლდავაში რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ რომ დააფინანსო მიმდინარე პროცესები. კი, ესეც მოხსენებაში საერთოდ ყველა სამსახურს აქვს ეს, რომ ხანდახან არის პრობლემა, ან რომ სარემოს პრობლემა, იმ პრობლემას წამოწევენ წინ განსაკუთრებით. აი ესეთი პრობლემა, კიდევ ერთხელ ამბობ, თუ შევადარებთ
იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმ ხელისუფლებაზე აღარ საუბრობ და საზოგადოებრივი განწყობის გარკვეულ ნაწილს და საერთოდ იმ შემოსულ თანხას, რომელიც ხმარდება ოფიციალურს, არათუ პროპაგანდას, არამედ აი ევროპულ, ანგლოსაქსურ განწყობებს და ნახავთ იმ ერთო კინკილა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ან საზოგადოებრივ ჯგუფებს, რომელთაც აქვთ შესაძლებელია ხდება ეჭვი, რომელთაც აქვთ შემოსავალი, თქვათ, პრორუსული საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან არის მილიონი ერთთან დასავლეთის სასარგებლოდ, რომელ პროპაგანდაზეა საუბარი. უბრალოდ ეგ იყო სათქმელად მაინც ითქვა არჩევნების წინ, რომ არიქა არ გაიხედოთ სხვა მიმართულებით. შევადაროთ ბიუჯეტები და ნახავთ. ამიტომ ეს არ არის და აი მე ამას გაუსვი არაერთხელ ხაზი, რომ საშიში ეს კი არა, საშიში ის არის, რომ ხელისუფლება როგორც ყოველთვის თავის უნიათობას ფარავს ეშმაკობით, ვირეშმაკობით იმ თვალსაზრისით, რომ აი იქითკენა აქვს გადაწეული მიმართულებები. სინამდვილეში თუ კი საზოგადოებაში არის განწყობა ან იმედგაცრუება დასავლური სტრუქტურ დასავლეთის სტრუქტურების მიმართ, ამაში დამნაშავე არის უპირველეს ყოვლისა დღევანდელი ხელისუფლების უმოქმედობა ყველა მიმართულები და განსაკუთრებით საგარეო კუთხით, ასევე სოციალური კუთხით. და მეორე არის ის მოლოდინები, რომელიც ხელისუფლებამ და მათთან კავშირში მყოფმა ევროპულმა და ევროატლანტიკურმა სტრუქტურებმა პირდაპირ თუ ირიბად გააჩინეს, რომ არიქა საქართველო უკვე მალე იქნება ევროკავშირის წევრი და ნატოში თუ არ შევად მაპის წევრები ხომ ვართო. აი ამან გააჩინა უნდობლობა და არა რომელიღაცა ეფემერულმა რუსულმა პროპაგანდამ. მაგრამ ამას ხომ არ იტყვის დღევანდელი ხელისუფლება და ლექტორებს წევს იქითკე, რომ აი ის პროპაგანდა, სადად ეს პროპაგანდა გამაგებინეთ? თუ ტელევიზორს გულისხმობთ, რომ დახუროთ ტელევიზია 21 საუკუნეა და ინტერნეტს უყურებს ადამიანები, საქართველოში კი არა, გაგანია ომი მიდის ალეპოს მისადგომებთან და ინტერნეტიკაც კი მუშაობს. მეტი რა გითხრათ? ამიტომ ეს არის სუტყუილი, ეს არის ზღაპარი დღევანდელი ხელისუფლების რაღაცა ეფემერულ პროპაგანდაზე საუბარი. იმუშავეთ ნორმალურად, სახელმწიფო ინტერესები გაატარეთ, რომელშიც უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ჩადებული ქართული საზოგადოების ინტერესები და აღარგინეთ მარცხნივ და მარჯვნივ ხელის გაშვება. რუსული არქივის სახელთან დაკავშირებით, თუ გადაფაროს რუსული არქის გახსნასთან, თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ საზოგადოებაში არის ამის სურვილი, რომ გაიხსნას საშიშროებას ვერ ხედავ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ გაიხსნას რუსული არქი, რა NTV-ს, იქ ზვესდა არის, პირველი არქია, რაღაც არქები ხო არა? არ უყურეს მოსახლეობა, ვისაც უნდა? მოდით ესე კიდევ ვთქვათ, ეთნიკურად ესე მრავალ ეთნიკურ რეგიონებში, რა, რატო ვიბრმავებთ თავს? შედით ნებისმიერ ოჯახში და ნახეთ რომელ არხებს უყურებენ. არ უყურებენ ისინი CNN-ს და Fox News ან სხვას, უყურებენ ის, რაც მე ჩამოთვალე. ამიტომ აქ სხვა პროგრამებია სამუშაო და გასაკეთებელი. მაგრამ კუტრები რო არიან დღეს მოკალათებული ამ ხელისუფლებაში, მაგათ ხომ უნდა ყველაფერი ჩამოირეცხოს. ამაგეროთ ეხლახან ამდენს ლაპარაკობთ ჩვენ, რომ გაუსაძლის მდგომარეობა საზოგადოებაში და ყველა სუჩის ჩვენ თითოეულთანაც არავის არ უხილს, ხო? თბილისის მერიაში სადეკემბროთ არავის ახალწო დე მარტო დეკემბრის თვეში ხელფასების გარდა, ხელფასები ხომ მაღალია, დანამატი ხელფასებზე დანამატი მიუხედავთ ამ ლაპარაკისა გამოიწერეს 2700 ლარი და პლუს კიდევ პრემია გამოიწერეს 3300 ლარი. სულ დაახლოებით გამოვიდა 7000, ეს არის საშუალო ხელფასი. გლის თავზე სახარებას კითხულობდნენო, ესე გამოდის. აი რა პრობლემაა.